მოგესალმებით, იმედს არის სიმამრი, ჩემი შვიდამდე, 367 შეგახსენებთ, რომ ეს გახლავთ ბაზა 6 თვე, მიდის გამოძიება მუდმივი. დღეს გახლავთ სასამართლო თამაზ თამაზაშვილის, რომელიც არის სიმამრი, ჩემი ახლობელი ადამიანის, ირაკლი ღარიბაშვილის. როდესაც მივიდა 6 თვე, მიდის გამოძიება მუდმივი და იძიებენ, რაღაც დაჟანგული ავტომატი ჩაუდეს. ეს გახლავთ პოლიციის გენერალი, ყოფილი თანამშრომელია. კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენს ქვეყანაში სააკაშვილის საპროცესო შეთანხმების საფუძველზე ნებისმიერი პიროვნება შეგიძლიათ დღე გამოშვებით კაცი მოკლა და საპროცესო შეთანხმებას მიაღწევ და გამოხვალ თუ ფულს გადაეხდი. არავითარი პრობლემა ამის არ არსებობს. ესეთი სასამართლო აქვს სააკაშვილს შემოღებული. ერთადერთ კაცზე და ამ შემთხვევაში არც ერთ შემთხვევაში საპროცესომ არ იმუშავა. საპროცესო შეთანხმება ვერ მოხერხდა. შესაბამისად, დღეს 11 საათზეა დანიშნული სასამართლო და სააკაშვილის სასამართლო, გასაგებია, რომ ისე გადაწყვეტს, როგორც სააკაშვილს სურს. და ამასთან დაკავშირებით მე მინდა შეგახსენოთ, რომ ამ კაცმა ძალიან პრინციპული პოზიცია დაიჭირა თავის დროზე. და რომ მან საკუთარი თავისუფლება ანაცვალა იმ საქმეს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და იმ სურვილებს, რაც ჩვენ გაგვაჩნია. ბატონი თამაზაშვილი იქნება ჩვენი პარტიის წევრი და ამავდროულად, როდესაც ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში, თამაზ თამაზაშვილი დაიჭერს ერთ-ერთ წამყვან პოსტს შინაგან საქმეთა სამინისტროში, მას ამის კარგი გამოცდილება გააჩნია.